ბრუნდებით რეალურ სივრცეში და მე პირდაპირ გადავდივარ საზოგადოებრივი მაუწყებლის ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, ის რაც ალბათ აწუხებს საზოგადოებას, გვაწუხებს ჩვენ და გვაინტერესებს ძალიან. ნათია კუპრაშვილი უჩა სეთური ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მე უკვე წინა ნაწილში, ასე ვთქვათ, როცა ოპერის თეატრის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენთან სტუდიაში, ვთქვი, რომ ოპერა არ არის მხოლოდ თეატრი და ტელევიზია არ არის მხოლოდ საზოგადოებრივი, ეს არის ორი ინსტიტუცია. რაც შეეხება ამ ინსტიტუციას, ყავს თავის სამეურვეო საბჭო, რომელიც რამდენიმე დღის წინ კენჭისყრის შემდეგ სამეურვეო საბჭოში სიტუაცია შეიცვალა. ნათია, რა პროცედურებია შემდეგ ეტაპზე უკვე განსახორციელებელი და როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები იმისთვის, რომ იმუშაოს ტელევიზია? მადლობა არამარტო ამ თემისთვის, წინა ბლოკის თემისთვისაც, იმიტომ რომ მართლა სასიამოვნო სანახავი და მოსასმენი იყო, როცა ოპერაზე ვისაუბრეთ იმ კუთხით, რა კუთხითაც ველოდი რომ უნდა ყოფილიყო საუბარი. რაც შეეხება საზოგადოებრივ მაუწყებლობაში მიმდინარე მოვლენებს, ეს არ არის მოულოდნელი პროცესი. პრინციპში ის, რაც ჩვენ ნახეთ წინა კვირა, შეიძლება ყოფილიყო უფრო ადრე, გაცილებით უფრო ადრე, იმიტომ რომ კანონი ამას ითვალისწინებდა. კანონი ითვალისწინებდა, რომ ისე მომხდარიყო მეურვეთ არჩევა, რომ ორი წლის შუალედებით მომხდარიყო ბორდის როტაცია, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ახალი სისხლი, ახალი ძალები სამეურვეო საბჭოში და მნიშვნელოვანია, რომ ერთი და იგივე სახეები მუდმივად არ იყვნენ სამეურვეო საბჭოში. ეს პროცესი უნდა ჩატარებულიყო წესით მაშინვე, როგორც კი დაკომპლექტდებოდა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო, მაგრამ თქვენ იცით, რომ პოლიტიკური ნება არ ეყო საბოლოო რეფორმის განხორციელებას, ვერ დაკომპლექტდა 9 წევრი, ახლაც არ არის სამეურვეო საბჭოში, 7 წევრიანი იყო ბორდი და ერთგვარი მოლოდინის რეჟიმი კონდათ, რომ მოდი არ ჩავატაროთ როტაცია მანამ, სანამ არ აირჩევა დარჩენილი ორი წევრი, უმცირესობას დარჩა ეს კვოტა, ეცი თქვენ აუთვისებელი. მაგრამ ორი წელი მიილია ისე და ისე მოვიდა ვადა, რომ ახალი სისხლი არის საჭირო და გადახალისება სამეურვეო საბჭოში, რომ როტაცია არ იყო ჩატარებული. და სწორედ ბოლო პერიოდში, აი ამ პერიოდის მოახლოებასთან ერთად გახდა აქტიური ეს საკითხი, სხვათა შორის ჩვენც გვქონდა კოალიციას მედის ადვოკატებს, რომელსაც წარმოადგენს ჩვენი ორგანიზაციაც და ბატონი უჩაც არის ამ კოალიციის წევრი, არაერთი შეხვედრა ამასთან დაკავშირებით და შეალობდით, როგორ შეიძლებოდა თქვათ მდგომარეობის გამოსწორება. მე მიხარია, რომ მიუხედავად იმისა, რომ იყო გარკვეული თქვათ სურვილები, საუბრებიც კანონში ხვრელის მოსაძებნად, რომ რაღაცა უფრო მეტად გადაგრძელებულიყო, ვიდრე ეს შეიძლებოდა, მაინც სამეურვეო საბჭომ ჩაატარა როტაცია ისე, როგორც უნდა ჩაეტარებინა, ჩაყარა 9 კენჭი და იქიდან 7-მა მერე ამოიღო ის კენჭები, რამდენიც ამოიღო და ახლა გვაქვს მდგომარეობა, როცა სამეურვეო საბჭოს დატოვებს ორი წევრი და გამოსაცხადებელია კონკურსი 4 ვაკანსიაზე. ეს არის ერთი გამოდის სახალხო დამცველის კვოტა, ერთი იქნება უმრავლესობის კვოტა და ორი არის უმცირესობის დარჩენილი კვოტა და ახალი სახეები სწორედ აი ამ გზით გამოდის. აი ეს ორი დარჩენილი ვინ იქნებიან? უმრავლესობა, სახალხო დამცველი და ორი უმცირესობის კვოტა არის აუთვისებელი და აქ არის გამოსაცხადებელი კონკურსი. აქამდეც იყო გამოსაცხადებელი კონკურსი, თუმცა აქ ერთ წევს მოუწევს 4 წლის ვადით შემოსვლა და მეორე 6 წლის ვადით შემოსვლა. უმრავლესობიდან ერთი წევრი დატოვებს, ბატონი ვახტანგოვი დატოვება სამეურვეო საბჭოში წილისყრის შედეგად და სახალხო დამცველის წარმომადგენელი ასევე დატოვებს. შესაბამისად სახალხო დამცველს მოუწევს არჩევანი გაკეთება კომისიის მიერ შერჩეული კანდიდატების მიხედვით, მე პარლამენტს მოუწევს ნდობის გამოცხადება შესაბამისად. უმრავლესობიდან ერთი წევრი შევა და უმცირესობა იმედია ახლა მაინც შეძლებს რომ თავისი კვოტა აიღოს. უჩა ძალიან მაინტერესებს, ისევ კომისია აირჩევს და ისევ იმ ადამიანებისგან აირჩევს, რომლებსაც უკვე გაიარეს პირველი ეტაპი, თქვა და ის შესაძჩები ტური, რაც მაშინ პარლამენტამდე სანამ მივიდოდნენ, საკმაოდ ისეთი კარგი კომისია ირჩევდა ამ ადამიანებს. დიდი მადლობა პროცეს ის ალბათ ეს იყო საკუთ ესეთი სასარგებლო რეპუტაციის ამ პროცესის. ვფიქრობ, როგორც ერთი კანდიდატი ამ პროცესში მონაწილეობდი. ვერ გეტყვით, ერთი ამ ფაქტია, რომ ის კანდიდატები, რომელთაც ეკავათ ეს ადგილები, მათ აღარ აქვთ უფლება, რომ მეორედ მოხდეს მათი არჩევა სამეურვეო საბჭოში, ეს მიმაჩნია, რომ კარგია. შესაბამისად, კვლავ მოუწევს პარლამენტს თავმჯდომარეს, რომ შექმნას ესეთი კომისია, როგორც იყო და იმედია, რომ იქნება როგორც მინიმუმ ისეთი, როგორც იყო ორი წლის უკან. ანუ ახალ კომისიაზეა საერთოდ ახლა საუბარი, ხო? ახლა აი ამ 4 კანდიდატის ინტერპრეტაცია კი ესე უნდა მოხდეს ჩემი აზრით და უნდა მოხდეს იგივე პროცედურების გავლა, გასაუბრების ჩატარება ღია და საჯარო, შეგო მათი წარდგენა უკვე შერჩევა კანდიდატების პარლამენტის წარმოებას ნათიამ თქვა ეს. და იმედი გქონს, რომ ნათიამ თქვა, მეც უერთდები ამ იმედებს, რომ მოხე ხდება საბოლოო ჯამში, რომ უმრავლესობის გარე დარჩენილმა დეპუტატებმა შეძლონ მათი ორი კანდიდატის წარდგენა და ამ კვოტის დაკავება.
Танац ყველაზე მთავარი უკვე შევიდა ზალაში ეს 6-წლიანი როტაციის პერიოდი, ანუ 2-4-6 ეს საფეხურები ამოქმედება და გვეყოლება ასეთ მუდმივად ცვლადი ბორდი, რომელიც იქნება ასე ვთქვათ არ დაიშლება ჩვენი ერთ დღეს და ამო ახალი ბორდი ცრული შემადგენლობით, რაც მე თვითონ ვიცი. მე როგორც 17 აპრილს უკვე ბორდი სამეთვალყურეო საბჭო უნდა იყოს დაკომპლექტებული. როგორ ფიქრობთ, აი ამ ხელა პროცედურას მოასწრებს, იგივე ვთქვათ კომისია, რომელიც ჯერ კომისია შესაქმნელი, შემდეგ კომისიამ უნდა წარადგინოს კანდიდატები. ეს თანსაკუთრებით დროში რამდენად მოესწრება? ძალიან კაი კითხვაა ეს. იმედი გვაქვს რომ მოესწრება, თუმცა თუ არ მოესწრება, ძველი კანდიდატები საავადმყოფოდ მათი რაოდენობა, არსებული რაოდენობა საკმარისია, რომ საბჭო ქმედით უნარიანი იყოს, თუ ერთ-ერთი წევრი არ გახდათ, ნორში სულდა და შეუცვლოთ, ასე რომ პრობლემა არის. ეს დეტალი ძალიან აინტერესებს ყველა საზოგადოებრივ მოწყობილს. ესე რამდენიმე დეტალი აქვს საჩოთი, რომ 17 აპრილს ვადა გავდით ამ კანდიდატებს და მოუწევს დატოვება ორ წევრს, რომელსაც ხუთი დარჩებიან და აქ ნამდვილად თუ ერთს რაიმე და ამ მივლინებაში წავიდა, ან რაღაც შეუძლოთ ფინანს ხატია უფლებამოსილება, უფლებამოსილი არ იქნება მეორეთა გუნდი რომ მიიღოს გადაწყვეტილება. თუმცა აქ შეიძლება დადგეს სხვა ტიპის საკითხიც, მაგალითად იმპიჩმენტის საკითხიც შეიძლება დადგეს. სხვათაშორის ამ თემაზე იყო საუბარი ერთ-ერთ წევრთან დაკავშირებით, ეს თემა რამდენიმე ადგილას გავიგონე უკვე მე. თუ ამგვარი რამ იქნება, საერთოდ თუ მოქმედო სამეურვე საბჭო შეიძლება მივიღოთ საზოგადოებრივ მოწყობაში, რაც არის სერიოზული გამოწვევა. ამიტომ 17 აპრილამდე ძალიან რთულად მოსწრებადია რეალურად ეს პროცესი, არჩევა ახალი კომისია, მიიღო კანდიდატების განაცხადები, ღია წარმართო პროცესისე როგორც წარიმართებოდა, მაგრამ რამდენიმე პარლამენტს ქონდეს ნება. თან მხოლოდ 17 აპრილი ცოტათი რომც გადაიწიოს თქვა, ანუ ახალი წევრების შესვლა და მხოლოდ რამდენიმე დღიანი ფანჯარა გაჩნდეს აქ, ხო? სხვა ტიპის ვადებიც აქვს. პარლამენტსაც თავისი ვადები აქვს ამუშავო, ხო? სესიებზეა დასამტკიცებელი ეს ხალხი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწრაფ, სხვათაშორის ჩვენ მქონდა ერთ-ერთი შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესაც მანამდე, სანამ ეს როტაციის პროცესი განხორციელდებოდა, როგორც გითხარით, მუშაობდით ამ საკითხზე და მაშინ დავწმუნდი, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ნამდვილად ვერ ფიქრობს ამ საკითხზე. ამიტომ აქვს იმედი, რომ სწრაფად გამოცხადდება უბრალოდ ეს კონკურსი და შემდეგ უკვე პოლიტიკური ნებაც ეყოფა, რომ რეფორმა მივიდეს ბოლომდე და წინა საარჩევნო პერიოდში არ მივიღოთ საზოგადოებრივ მოწყობილს, სადაც რთული იქნება გადაწყვეტილების. თუმცა იმედი გვაქვს, რომ ამ ჩიხში არ შევალთ და მოახერხებს და მოასწრებს არსებული საბჭო, რომ დაანგრიოს ბიუჯეტი და ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღოს, რომ დაუშვათ ამ ჩიხური სიტუაცია შეიქმნას, რაც საკმაოდ რეალურია ერთი წელი შემთხვევაში და დასაბუთებულს და კანონიერიც, რომ მსგავსი პრობლემები საზოგადოებრივ მოწყობილს როგორც ბიზნეს ორგანიზაციას არ შექმნას ხელფასების გაცემის და ასე შემდეგ კუთხით. ანუ ამის შეშურება დადგება იმ შემთხვევაში, თუ თქვათ ბორდი იქნება დაკისტება ბიუჯეტი თუმდაც და ვერ მოიწევს ბორდის, ასე ვთქვათ, უფუნქციო დარჩენამდე ამ ნიშნულოვანი დოკუმენტების დამტკიცება არის ივადაც და ვალდებულებას დღეს მოქმედ ბორდს აქვს. მე აღწერებად მინდა კითხოთ ასეთი რამ, ყურადღებით ვადევნებდი თვალყურს ბუნებრივია, ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ყველას, ვინც მუშაობთ საზოგადოებრივ მოწყობილზე, იმ პერიოდში, როდესაც კონკურსის წესით ირჩეოდნენ კანდიდატები და ძალიან ბევრი კანდიდატი იყო, რომელიც დარჩა მაშინ სამეთვალყურეო საბჭოს მიღმა, კი, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ყურადღებით ვადევნებდი თვალყურს. აქვთ თუ არა იმ ადამიანებს, რომლებმაც უკვე მიიღეს ერთხელ ამაში მონაწილეობა, აი ახალ გამოცხადებულ კონკურსში კვლავ შემოიტანონ თავიანთი. ნამდვილად აქვს, ძალიან კარგია. სხვათაშორის მაშინ უნდა გავამახვილო ყურადღება, რომ პარლამენტმა რეალურად მხარი დაუჭირა უმეტესწილად კანდიდატებს, რომელსაც ყველაზე დაბალი შედეგები ჰქონდათ, ეს ასე იყო, და 8-9 ქულიანები, უბრალოდ 8-9 ხმიანები, ანუ ვისაც კომისიის წევრთა აბსოლუტურმა უმრავლესობა მისცა ხმა, მათი უმეტესი ნაწილი საერთოდ ვერ მოხვდა სამეურვეო საბჭოში. ამიტომ მგონია, რომ ძალიან კარგი ძალაა გარეთ დარჩენილი, ძალიან საინტერესო პიროვნებები, მათ შორის ერთ-ერთი თქვენი გადაცემის სტუმარია, თუ ისე ჩათვლის საჭიროთ, მე ვფიქრობ, ყველა ნებისმიერი კომისია მხარდაჭერა, კომისიისგან მხარდაჭერა ექნება გააჩნია. ყოველთვის რთულია ხოლმე პოლიტიკოსებისგან მოიპოვო მხარდაჭერა და ეს, რა ვიცი, ხანდახან კომპლიმენტი შეიძლება იყოს კანდიდატების მიმართ, რომ ესე ჭირს, რომ მათთან დაკავშირებით გადაწყვეტილება იქნას მიღებული, მაგრამ ვფიქრობ, რომ სწორედ ის საფრთხე, რომელიც გარკვეულწილად მაინც არსებობს, იგივე სამეურვეო საბჭოს, თქვა, კმედულნარობასთან დაკავშირებით, უფრო წაახალისებს და მოტივაციას გააჩენს პარლამენტში, რომ დროულად გააკეთონ არჩევანი და მოხერხდეს კონსენსუსი ამასთან დაკავშირებით. თან დღეს უმცირესობა აღარ არის ისეთი, როგორც იყო სხვათაშორის 2 წლის წინ და საკმაოდ შეცვლილია. ხო, და ეს პარიტეტი მაინტერესებს ზუსტად როგორ იქნება, თქვა, განაცხადება. იცით, საინტერესო კითხვაა, პრინციპში შემაძა ცალსახა პასუხი ალბათ არ ჩანს, იმიტომ რომ ერთ-ერთი კანდიდატის შემთხვევაში იყო
ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი იყო, ანუ უმოვივარაუდოთ, რომ საუბარი არის ალბათ ალასანიეს გუნდზე. გასთა ასევე გირჩი, რომელთაც ხმამისეს თავის როზე მსხილადეს, ამიტომ გასარკვევია საით იქნება ამ ადამიანების ხმები და ასევე ამ ყველაფრის მიღმა დარჩენილი ალბათ მაჟორიტარები და თავისუფალი ელექტორატები, თავისუფალი მოთამაშე დეპუტატები, ანუ მათ და ალბათ საუბრობთ ალასანიეს გუნდში ორი შეიძლება ამ ორი ხმის განაწილება მოხდეს. საუბარავთ. რომ გავიხილოთ ყველაზე ცუდი სცენარი და ვთქვათ ვერ მოხდა 17 აპრილამდე დაკომპლექტება ბორდის, ამ შემთხვევაში რას უნდა ელოდო საზოგადოებრივი მაუწყებლობა, შესაბამისად საზოგადოებაც, რომელიც შეიძლება დარჩეს სიტყვაზე. ეს კითხვა რა დაავაზოთ, შეიძლება ბოლომდე ვერ მოხდა დაკომპლექტება თუ აი ესე ორი წევრით მოხდა დაკომპლექტება ან სამი წევრით? აი თუნდაც ისე ორივე ვარიანტი რომ განვიხილოთ, თუნდაც ის რაც მოხდა უკვე ერთხელ და რა არ არის აუცილებელი ბოლომდე დაკომპლექტეს, დღესაც არსებული რაოდენობა საკმარისია, რომ ბორდი იყოს გადაწყვეტილება უნარიანი. თუმცა არის მეორე პრობლემა არის უმცირესობის მონაწილეობა ამ ყველაფერში და გადაწყვეტების მიღების პროცესში, რაც ამ ორი წლის განმავლობაში ვერ იყო ზრუნველყოფილი ბოლომდე, თუმცა ის ორი ხმა დარჩა გარეთ, ასე ვთქვათ, და ნუ თუ ესეც გაგრძელდება, ეს იქნება თქო პარლამენტის პასუხისმგებლობა, როგორ დავარქვა ამას, მაგრამ ყოველთვის ეს პარლამენტის ბრალი იქნება და არავისის ხვისი, არა მხარეს საზოგადოების. ეს როტაციაც გარკვეულწილად ითვალისწინებდა ამგვარი ტიპის გაბედულებას, იმიტომ რომ რისკი არსებობდა, რომ არსებული წევრებისგან ამოეღო ყველა სამს ორწლიანი კენჭი თუ ფურცელი, შესაბამისად თუ სამი დატოვებდა, უკვე საერთოდ ქმედი უნდა რომ ბორთან გვექნებოდა საქმე. ამიტომ ეს რისკი მანამდეც კი არსებობდა, სანამ წილისყრა ჩატარდებოდა. რისკები არსებობს დღესაც, მაგრამ არსებობს სურვილი, მოტივაცია, სხვათაშორის ამ პროცესს აჩვენებდა შესარჩევი კონკურსიც, რომ ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის გადაწურული იმედები, რომ საზოგადოებრივი მოძრაობა შეიძლება განხორციელდეს სრულად რეფორმა, და სწორედ მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ იმედების ნაწილი იყო აი ამ წილისყრის ჩატარება, ის რომ არ ყოფილიყო ალბათ ცოტა სხვაგვარ პროცესს მივიღებდი. იყო იგივე სამწლიანი ვადით არჩეული თავმჯდომარე და მისი მოადგილე და ეს კითხვები მათ რომ მოიღოთ ორწლიანი რა ხდებოდა ამ შემთხვევაში, ანუ ეს ყოველფერი ფიქრობ, რომ მაქსიმალურად საუკეთესო ჩატარდა, როგორც ჩატარდა, ამიტომ იგივე ბევრ რაღაცები უფრო იმედის მომცემი არის, ვიდრე დავუშვათიყო ეს სამი წლის უკან, ან ცოტა უფრო ადრეც. აშკარად. მე ძალიან მინდა მაინც გავმარტოთ საზოგადოებისთვის, ძალიან ხშირად მესმის ხოლმე საზოგადოებაში მსგავსი ფრაზები, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი და ეს არ არის ისეთი როგორც, აი ნან ვიშჭირდება საერთოდ საზოგადოებრივი მაუწყებელი. მე ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ როცა ადამიანი ამას ამბობს, ის საკუთარ თავს აყენებს შეურაცხყოფას, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ეს არის საზოგადოების სახე, აბსოლუტური სარკე, ასე რომ ვთქვათ. შეიძლება რომ უბრალოდ განუმარტოთ ადამიანებს, რას ნიშნავს საზოგადოებრივი მაუწყებელი. მე თქვენგან მინდა ეს პასუხი მივიღო, რომ უბრალოდ ვთქვათ. კი ბატონო, ძალიან მარტივია პასუხი, ძალიან მარტივია ამის პასუხი. განსაკუთრებით დღეს ის მოცემულობა ჩვენ გვაქვს გარშემო სხვა კომერციულ ტელევიზიებში, ასე ვთქვათ, ტოპ 3-ში ან ტოპ 4-ში რა ხდება, რა პროცესები მიდის. ეს ყველაფერი საზოგადოებრივი მაუწყებელი, კარგი საზოგადოებრივი მაუწყებელი არის იმის გარანტია და იმის დაბალანსებელი, რომ ვერც ერთი კომერციული თქვათ ოლიგარქი ან ვიღაც სხვა ან რომელიმე პოლიტიკური პარტია ვერ მოახერხებს, რომ მიუხედავად მის რეიტინგებისა, ხალხს მიეწოდოს არასწორი ცრუ ინფორმაცია. ამის დამბალანსებელი, რეალური დამბალანსებელი არის საზოგადოებრივი მაუწყებელი და გვინდა ჩვენ უფრო მეტად ვიხილოთ ასეთი საზოგადოებრივი მაუწყებელი და ასეთი გადაცემები ამ ორი ან სამი არხის ეთერში, რომელიც გადის და ნუ საბედნიეროდ არის გარკვეული ძვრები, სასკეთო ძვრები და ამის არ დანახობლად შეუძლებელია. ჩვენ ყოველთვის ამას ნამდვილად ხედავთ. ძალიან დიდი მადლობა ნათია. როდის დაიწყება პროცედურულად ეს ყველაფერი? რამდენად აქტიურად არის პარლამენტი ახლა ჩართული ამ პროცესებში და რამდენად ჩანს ინტერესი მათი მხრიდან აუცილებლად? მართალი გითხრათ, მე მიმდინარე კვირაში ველი უკვე, რომ რაღაცა ტიპის ცრუები იქნება და პარლამენტის თავმჯდომარე გამოაცხადებს კონკურსს, თუმცა ეს მხოლოდ ჩემ მოლოდინი, არ მაქვს კონკრეტული ინფორმაცია, რამე იგეგმება თუ არა ამ მიმართულებით, მაგრამ არც ერთი დღე არ არის დასაკარგი, იმიტომ რომ კანონი მკაცრად განსაზღვრავს, როდის რა უნდა იყოს დაყენებული, შესაბამისად ვადებია იქ განსაზღვრული, რამდენი დღით ადრე უნდა მოხდეს დაკომპლექტება და ასე შემდეგ, თან სასესიო კვირებსაც უნდა დაემთხვეს ეს არჩევანი. შესაბამისად ძალიან ბევრი რამეა გასათვლელი, ამიტომ მგონია, რომ დაგვიანება არ ღირს ამასთან კავშირებით და სწრაფად არის პროცესი დასაწყები მინიმუმ კომისიის შესაქმნელად და შემდეგ უკვე კანდიდატ განაცხადების მისაღებად, რასაც ასევე ჭირდება გამჭვირვალე პროცესი და პარლამენტის მხრიდან მხარდაჭერა. ეკრება თუ არა საშუალება კლავ ფართო მაყურებელს, რომ იხილოს მთელი კონკურსი, ესე ძალიან გამჭვირვალე დროს, რომ ყველა იყოს საქმის კონკრეტული კანონით არის მოთხოვნილი გამჭვირვალობა, შესაბამისად გამჭვირვალობა ალბათ იქნება მხარდაჭერილი საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან, ასე და მეორე ხემას
ჩემში ყოველდღიურ რეჟიმში გადასცემდა როგორ მიდიოდა გასაუბრების პროცესი. თუმცა მნიშვნელოვანია რომ არ მოხდეს გარკვეულწილად იმედგაცრუება შესაძლო კანდიდატების მხრიდან და კიდევ ბევრი განაცხადი შევიდეს ღირსეული კანდიდატების, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ინსტიტუციისთვის. და აუცილებლად მინდა კითხოს ბოლოში კითხვა ესეთი იქნება, რას ნიშნავს კარგი სამეთვალყურეო საბჭო, ვინ შეაფასებს მას გარდა მაყურებლისა? ეფექტური, რას ნიშნავს ეფექტური სამეურვეო საბჭო, რომ აი მაინც იცოდეს მაყურებელმა ეს რას ნიშნავს? ეფექტური საბჭო პირველ რიგში ეს ყველაფერი ჩანს ჟურნალისტების იმ ხალხის, ვთქვათ, ბეთს ეტყობა, ბეთს ნუ სიტყვა, იმ ხალხს ეტყობა, ვინც უშუალოდ ქმნის პროგრამებს, ვინც ქმნის პროდუქტს ამ ტელევიზიაში. საუბარია შრომით უფლებებზე, საუბარია მოქნილ მაქსიმალურად ოპტიმალური სტრუქტურის ჩამოყალიბებაზე. გარდა ამისა, ნუ ჩარევის დოზას, რა თქმა უნდა, გააჩნიეს, ვერ ჩაერევა მენეჯმენტის ნუ ფუნქციონირებაში და ალბათ ეს ზომიერებაც უნდა იყოს ერთ-ერთი მას კაინიშანთვისება. თუმცა ჩემთვის პირად, როგორც იგი თიმაყურებლისთვის, მთავარი კრიტერიუმი არის რამდენად ჯანსაღია პროცესები ტელევიზიის შიგნით პირველ რიგში, თაცა უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ და მეორე, რა თქმა უნდა, პროდუქტი, თუმცა პირველი არის ორგანიზაციის სიჯანსაღე და ძალიან პირობები, რომელს მუშაობენ ჟურნალისტები, მათ სარედაქციო დამოუკიდებლობა და შემდგომ უკვე პროდუქტი. ნუ თავის დაუცხადე, გვინდა თუ არ გვინდა, ამას ყველაფერს მაყურებელი ხედავს, მე ასე ვფიქრობ. ძალიან დიდი მადლობა მომბზანებისთვის, ჩვენ აუცილებლად მიყვებით ამ პროცესებს და ვიქნებით აქტიურად ჩართულები, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოების ნაწილი ვართ, ბუნებრივია და ძალიან გვაინტერესებს როგორ დასრულდება ეს პროცესები. ძალიან დიდი მადლობა მომბზანებისთვის, მე შეგახსენებთ ხვალ გიორგი ახმეტელი იმუშავებს თქვენთვის, ზეგ ლევა ბუთხუზი, 3 მარტს თქვენ 8 საათზე შეგიძლიათ ჩართოთ საზოგადოებრივი და ნახოთ ვერდის ატილა, რომელიც იტალიელი არაჩვეულებრივი მომღერლების მიერ იქნება ასევე წარმოდგენილი ჩვენთვის და რა თქმა უნდა პარასკევს კვლავ ჩვენ შევხვდებით 10:00-ზე ერთმანეთს, ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური თემაზე სასაუბრო. დიდი მადლობა, ნახვამდის.